ეთერში ახალი 12 ჩილი მდინარე მოვლენები. ვაშინგტონი არ დაუშვებს ირანის მიერ ბირთული ბომბის შექმნას, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სამხედრო გეგმებზე საუბარი ნაადრევია. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ეგვიპტეში ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა. დასავლეთი მიიჩნევს, რომ ირანი ბირთული ბომბის შექმნის ტექნოლოგიებს ეძებს. ამასთან ისრაელმა არაერთხელ მიანიშნა, რომ ძალის გამოყენებას ირანის ატომური პროგრამის შესაჩერებლად არაპირებს. თეირანი ამტკიცებს, რომ ბირთული სამუშაოები მშვიდობიანი მიზნისთვის ტარდება. შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ არ მისცემს ირანს ბომბის შექმნის საშუალებას, თუმცა ისრაელს მეტი დრო მოსთხოვა სერიოზული ეკონომიკური სანქციების დასატარებლად. არციები მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში კვლავ დაპატიმრები დასრულდა. რუსეთის პრეზიდენტ საპროტესტო არციით ხვდებიან ლონდონშიც. ვლადიმერ პუტინი ლონდონში ხვალ რამდენიმე საათით ჩავა და ოლიმპიურ სოფელს ეწვევა. დაგეგმილია შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კემერონთანაც. მოსკოვში ტრიუმფალურ მოედანზე ანტისახელისუფლებო აქცია ნაცნობის სცენარით განვითარდა. პოლიციამ 25-მდე აქტივისტი დააპატიმრა. დაკავებულთა შორისაა დრუგაია რასიას ერთ-ერთი ლიდერი ედუარდ ლიმონოვიც. დაპატიმრებით დასრულდა დემონსტრაცია სანქტ-პეტერბურგში. ორივე ქალაქში აქციის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო აქციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეკრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს. ანტიპუტინური აქცია გამართა ლონდონში რუსეთის საელჩოსთან. რუსეთის პრეზიდენტი ოლიმპიადაზე ხვალჩადის. 40-მდე დემონსტრანტი, რომელთა უმრავლესობა რუსები იყვნენ, პუტინის დიქტატორული რეჟიმის შექმნაში ადანაშაულებდნენ. ჩვენ პუტინის წინააღმდეგ გამოდივართ, რადგანაც ის არის არქიტექტორი და ლიდერი ამ სისტემისა, სადაც ხალხს აზრის გამოხატვისთვის ჯიან. იგი რუსეთის ავტორიტარული რეჟიმის მთავარი არქიტექტორია. ვლადიმერ პუტინი დიდ ბრიტანეთს ბოლოს 9 წლის წინ სტუმრობდა. ლონდონსა და მოსკოვში ორი ურთიერთობა 2006 წელს ალექსანდრე ლიტვინენკოს მოწამვლის შემდეგ დაიძაბა. საელჩოსთან აქციაზე ლიტვინენკოს ქვრივიც იმყოფებოდა. ალოგიკურია ის, რომ აღმოსავლეთ ევროპის დიქტატორს, ბელორუსის პრეზიდენტს ლუკაშენკოს ლონდონში ჩამოსასვლელად ვიზაზე უარი უთხრეს, მაგრამ პუტინს ამის უფლება მისცეს. პუტინის დიქტატორია ის, რაც რუსეთში ხდება, დემოკრატიისგან შორსაა. ვლადიმერ პუტინი კი ამასობაში ტვერის ოლქში ახალგაზრდების საზაფხულო ბანაკს სტუმრობდა. სიტყვით გამოსვლისას მან ყურადღება ფერად რევოლუციებზე გაამახვილა. ჩვენ რევოლუციების სერიის მომსწრენი გავხდით. ნარინჯისფერი რევოლუცია, ვარდების რევოლუცია ყირგიზეთში და სხვა რევოლუციები. არაფერი მაქვს საწინააღმდეგო იმ ხალხისა, ვინც სიმბოლოების გამოყენება ცდილობს. მე ის ადამიანები მაღიზიანებენ, რომლებიც საზღვარგარეთ დანერგილი ამ ტექნოლოგიების გადმოღებას ცდილობენ. პუტინმა ახალ კანონზეც ისაუბრა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის საზღვარგარეთის აგენტის სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. მისი თქმით, უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციები გარკვეულ პოლიტიკურ შედეგზე არიან ორიენტირებული. 17 დაიღუპა და ათობით ადამიანი დაიჭრა პოლიციასა და შეიარაღებულებს შორის შეტაკების დროს იემენის შინაგან საქმეთა სამინისტროში. გვენ საღამოს ოპოზიციის ლიდერი სადიდ ალ-აჰმარი 100-მდე შეიარაღებულ პირთან ერთად ჩენობაში შეიჭრა. თავდამსხმელები ერთ-ერთი იემენური ტომის მებრძოლები არიან და ალ-ფაიდას წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიურად მონაწილეობდნენ. ამის სანაცვლოდ მათ პოლიციის რიგებში ჩარეცხვა მოითხოვეს და ამ მოთხოვნაზე უარი დახვდა დაპირისპირების მიზეზი. თავდამსხმელებმა მძევლები აიყვანეს, თუმცა მოგვიანებით გაათავისუფლეს შეტაკებისას მოსახლეობაც დაშავდა. ამ დროისთვის სიტუაციას ჯარი აკონტროლებს. სერანაჯდე აქვე მეზობლად ვცხოვრობ, სადაც შეტაკება მოხდა. დავინახე, როგორ გამორბუდა შენობიდან ხელმოტეხილი ადამიანი. ტაილანდის პოლიციამ მკვლელობების ფულის გათეთრებისა და სხვა დანაშაულობებისთვის ძებნილი ბელგიელი მაფიოზი დააკავა. 57 წლის მარკ სკუთერი პრეს კონფერენციაზე ბორტილებ დადებული მიიყვანეს. ტაილანდელებს სკუთერი ნომერ პირველ ძებნელად ყავდათ. გამოცხადებული პოლიციამ იგი ტაილანდის საკურორტო ქალაქ ფუკეტში აიყვანა. მარკ სკუთერს დაუყადაღეს ბანკის ანგარიშები და ახლა ბელგიაში მისი ექსტრადიციის პროცესი მიმდინარეობს. კუტერი ჩართული იყო ისრაელში, ჰოლანდიაში, ირლანდიასა და ალბანეთში ნარკოტიკებით ვაჭრობასა და ფულის გათეთრებაში. მან საკუთარი მეუღლეს გამოასალმა სიცოცხლეს, თუმცა მაშინ მართლმსაჯულებას 16 პოლიციელების დახმარებით გადაურჩა. 4 დღის უკან ახალი პასპორტის გასაკეთებლად ბანკოკში ჩამოვედი. ახლა აქ ვარ, სხვა რა უნდა გითხრათ, არაფრის თქმა არ მინდა.
ტაივანს ტაიფუნი საულა უახლოვდება მეთევზეებმა მოახლოვებული საშიშროების დრამონავები პორტში დააბინავეს, ხოლო ფერმერები მოსავლის აღებას ნაადრევად შეუდგნენ. ქვეყნის უმრავლეს რეგიონებში ძლიერი წვიმაა მოსალოდნელი. ამ დროისთვის ტაიფუნი, რომელმაც უკვე გადაუარა ფილიპინებს, ტაივანიდან 300 კილომეტრშია. ჩინეთში ქირქალმა სატვირთო მანქანის გადაბრუნების დას უსწრაფესი რეაქცია გამოავლინა და მეუღლისა და შვილის სიცოცხლე გადაარჩინა. 37 ტონა ბამბი დატვირთული სატვირთოს ავარია გზაზე დამონტაჟებულმა კამერამ დააფიქსირა. ქალმა მანქანის გადაბრუნებისთანავე ქმარს ხელი უბიძდა, თავადრი ბავშვის ხელში ატაცება მოასწრო. როგორც ირკვევა, ავარიის მიზეზი მანქანის ძარაზე არასწორად დადებული მძიმე ტვირთი იყო. მინდა გავაფრთხილოთ სატვირთო მანქანების მძღოლები, რომ მეტი ყურადღება გამოიჩინონ ტვირთის მიმართ. მძღოლებმა მგზავრობამდე და მგზავრობის შემდეგ აუცილებლად უნდა გაიარონ ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების შემოწმება. წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის ცნობი წყალდიდობა ჩრდილო კორეას შიმშილობით ემუქრება. სტიქიამ 88 ადამიანი იმსხვერპლა, 62 000 კი დააზარალა. წითელი ჯვრის შვიდგვერდიანი მოხსენების მიხედვით ამ ეტაპზე ქვეყანაში სურსათის ნაკლებობა ყველაზე მწვავე პრობლემაა. წითელი ჯვარი მოსახლეობას პირველადი დახმარების საგნებს უვიგებს. წყალდიდობამ შიმშილის პირას მიიყვანა ქვეყანა, ხალხი საკვების ნაკლებობას განიცდის, ამასთან უსახკარობას დაერთო, არ არის მედიკამენტებიც, გზები და ხიდები განადგურდა და ჯერ ზარალიც კი არ არის ბოლომდე დათვლილი. საავტომობილო კონცერნ ჰონდა შემოსავალი ივნისის მონაცემებით 1,700,000,000 იენით გაიზარდა. იაპონიაში გასული წლის მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ კომპანია კრიზისიდან თავს აღწევს. შარშანდელთან შედარებით შემოსავალი 10-ჯერ, ხოლო გაყიდვის წილი 42%-ით გაიზარდა. მომავალი წლისთვის კომპანია 470,000,000,000 იენის მოგებას ვარაუდობს. ტიტიამ და კრიზისმა ჰონდა იაპონურ ავტოკონცერნებს შორის ყველაზე მეტად დააზარალა.